დღეს დაძაბული ვითარება იყო მარნეულისა და დმანისის მუნიციპალიტეტებში, როგორც როგორ აფასებს არჩევნების მეორე ტურს ქვემოქართლის რეგიონის გუბერნატორი. ახლა ქვემოქართლის გუბერნიიდან ჩემი კოლეგა ქრისტინა ასლამაზაშვილი ჩაგვართობა. Diachsapok ein Schritt Prozess. Das Rulebulia, Rogert Snobilia, Tumza, Ubnebze, Mim Dinareo, Sachmis Datulis Prozedura, Turogor Mim Dinareo, Dam Teldris Gan Maulobashi, ein Schritt Prozess, Rustauschi, da Kuemo Kartschi, Amishes Sacheb, Schepa Sebastres, Chenet Risachole, mit Gagatabs, Kuemo Kartlis Gubernator, Shotare Hueschuli, Mogesalme, mit Baton Shota, Rogor Shia Pasebit, Baton Shota, Rogor Shia Pasebit, ein Schritt Prozess, Kuemo Kartschi, da Rustauschi, Kuera. Informatie gibt, aber die gibt die Zentren sind mal über die Informationen Regionen bedient. Wenn wir da Uferwolles Kovlisa, Armat Ebuli, der Präsident Warchevne bis Chatareba, Miulotso, Kuemokartlis Mosakleobas, da Tlianat, Kuegnis, Sakartolos, Mokalakeb, Cesaris, Ertherti, Umnischnolovanesi, Testi, Kuegnis Demokratie Ulobis, და ეს ტესტი ერთხელ კიდევ საკმაოდ კონკურენტული არჩევნებით წარმატებით იქნა ჩაბარებული. Მე რა თქმა უნდა მაქვს გარკვეული ინფორმაციები, თუმცა ხმის მიცემის პროცედურა ჩატარდა, დასრულდა, დაიხურა უბნები, მაგრამ არის მეორე ეტაპი, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და საჭირო, ასე რომ ხმის დათვლის პროცესიც ასევე უნდა იყოს მშვიდობიან გარემოში შესრულებული და იმ კომპეტენტურ ადამიანებს, ვინც ახლა უბნებთან მუშაობს უნდა მიეცეთ მშვიდობიანი გარემოში თავიანთი საქმის ბოლომდე მიყვანის დასრულების და შესაბამისი დოკუმენტებით დაუქმების საშუალება. Მე ვიცი რომ მხარეში კარგი შედეგებით დასრულდება არჩევნები, ამის წინაპირობა ძალიან ბევრი ინფორმაციის ანალიზიდან გამომდინარე შემიძლია უკვე ვთქვა, თუმცა რაღაც პროგნოზების ოფიციალურად გაცხადების უფლებას თავს არ მივცემ, დაველოდები ისევ იმ შედეგების ოფიციალურად გამოქვეყნებას, რაც უახლოეს საათებში ალბათ მოხდება მთლიანად ქვეყნის მასშტაბით. Დიდი მადლობა ბატონ შოთა, პირდაპირ ეთერში შოთარი ხვეშული საუბრობდა. Მე მაყურებელს ვეტყვი, რომ ამ წუთებში უკვე მიმდინარეობს ხმის დათვლის პროცესი საარჩევნო უბნებზე, თუმცა უკვე ცნობილია exit poll-ის შედეგები. Edison Research-ის მიერ გამოქვეყნებული შედეგების მიხედვით, პირველად ინფორმაციით 5 საათის მონაცემებით იმარჯვებს დამოუკიდებელი კანდიდატი, რომელსაც მართველი პარტია უჭერს მხარს, სალომე ზურაბიშვილი.